მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით ყველას. თურმე სახლზე დღეს მორიგ საინტერესო ამბებს მოგიყვებით. ეს ამბები დაკავშირებულია მენის კუნძულთან, რომელიც ირლანდიის ზღვაში მდებარეობს. ეს კუნძული ბევრი საინტერესო ფაქტით გამოირჩევა. თუმცა დღეს მხოლოდ ორ მათგანზე მივიქცევთ თქვენს ყურადღებას. კუნძული მენი ცნობილია იმით, რომ იგი არის სამშობლო მანქსის შინაურ კატის ჯიშით, რომელიც წარმოიშვა მენის კუნძულზე და მას მუტაციის შედეგად აქვს კუდის მოკლე ნაწილი ან სრულიადაც არა აქვთ. დიახ, არ მოგესმათ. ამ კუნძულზე თქვენ ნახავთ ფისოებს, რომლებსაც კუდი არ აქვთ. კატის ან ჯიშის წარმომადგენლები გამოირჩევიან როგორც კარგი მონადირეები, ამიტომ ისინი როგორც წესი ჰყავთ მღრღნელებით შეწუხებულ ფერმერებსა და გემზე მყოფ მეზღვაურებს. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი, რომელიც ამ კუნძულს ახასიათებს, ასევე დაკავშირებულია შინაურ ცხოველებთან, ცხვართან, რომელიც არის იშვიათი და მოკლეკუდიანი ჯიშის ცხვარი. თუმცა ამ შემთხვევაში მთავარი ინტრიგა კუდში კი არა, რქებშია. ამ ჯიშის ცხვარს, როგორც წესი, აქვს ოთხი ან სულაც ექვსი რქა. დიახ, არ მოგესმათ. მათ ოთხი ან ექვსი რქა აქვთ. 1950-იანი წლისთვის ამ ჯიშის ცხვრის მხოლოდ 43 გადარჩენილი ნიმუში იყო თუმცა მოგვიანებით მათი რიცხვი ბევრად გაიზარდა. ჩვენ საინტერესო ამბებით კიდევ დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ, დავბრუნდებით.